მოგესალმებით ბათუმელების პირდაპირ ეთერში, ჩვენ ბათუმში ვართ. გამარჯობათ, გავინჩის საკონსტიტუციო სასამართლოსთან იკრიბებიან ისევ მოქალაქეები პროევროპულ საპროტესტო აქციაზე. ეს პროტესტი გრძელდება უწყვეტ რეჟიმში, ყოველ საღამოს აქ დგანან მოქალაქეები ნებისმიერ ამინდში, სიცხეში თუ სიცივეში, ყინვაში და თოვაშიც კი აქ იდგნენ მოქალაქეები პროევროპულ საპროტესტო აქციაზე. მათი განაცხადი არის ძალიან მკაფიო, რომ ისინი არ აპირებენ ამ ბრძოლის შეწყვეტას და წინააღმდეგობის გაჩერებას მაშინ, როცა სინდისის პატიმრები ყავს ქვეყანას და მაშინ, როცა დიქტატურის დამყარებას ცდილობენ ამ ქვეყანაში. ამიტომ მოქალაქეები როგორც ბათუმში, ასე თბილისში და არა მარტო დიდ ქალაქებში, არამედ ძალიან ბევრგან მთელი ქვეყნის მასშტაბით აპროტესტებენ იმას, რაც ეხლა ხდება ქვეყანაში. გზის ჩაკეტვა ევროპისკენ, რაც ნიშნავს პრაქტიკულად საფრთხის შექმნას ამ ქვეყნის სახელმწიფოებრიობისთვის, რადგან ძალიან მარტივია დაინახო რა ელოდება ქვეყანას, რომელიც რჩება მარტო აგრესორი რუსეთის პირისპირ პარტნიორების და მეგობრების გარეშე. მე მინდა ვისაუბრო დღეს პროევროპული აქციის მონაწილეებს ბოლო პოლიტიკურ ამბებთან დაკავშირებით. მათ შორის ამ წუთებშიც გრძელდება აქცია თბილისში სლოგანით მიეცით წამალი ბავშვებს. ასევე ვკითხავ ბათუმის საპროტესტო აქციის მონაწილეებს სხვა ამბებთან დაკავშირებით, მათ შორის ცოტნე ივანიშვილის შესახებ, რომელიც ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის შეკრებას დაესწრო და განაცხადა, რომ ვგმობ ძალადობას პროევროპული აქციაზეო, რას ნიშნავს მისი ეს განაცხადება, ბიძინა ივანიშვილის შვილის ამგვარი განცხადება. მოდი გავისაუბრებთ ნინა კაკულიას პირველ რიგში. საღამო მშვიდობისა. ნინა, ბოდიში რო გაწყვეტინებთ, მაგრამ პირდაპირ ეთერში ვართ. მინდა გაგესაუბროთ ბოლო მნიშვნელოვან ამბებზე. მოდი დავიწყოთ პირველ რიგში იმ აქციით, რომელიც ეხლა ამ წუთებში იმართება თბილისში, მიეცით წამალი ბავშვებს. ჩვენ ვიცით კონკრეტული ოჯახები, რომლებიც მთელი ეს დღეები აქტიურად ცდილობენ, რომ შეხვდნენ მთავრობას, მაგრამ არანაირი ხმა და პოზიცია არ ისმის, რომ ამ ოჯახებმა მიიღონ წამალი ბავშვებისთვის. და ეხლაც ამ წუთებშიც იმართება აქცია თბილისში, მიეცით წამალი ბავშვებს. რას აჩვენებს თქვენთვის ეს ამბავი და თქვენ რა შეგიძლიათ გვითხრათ ამაზე? პირველ რიგში ამ ყველაფერთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ როგორც დედას ძალიან კარგად მესმის, რას უნდა გრძნობდეს მშობელი. ამ ბავშვების მშობლები რას გრძნობენ. ბოდიში აქვე აღვნიშნოთ, რომ ეს არის იშვიათი გენეტიკური დაავადება, დიუშენის კუნთოვანი დისტროფია. უბრალო გრიპიც როცა ჭირს ბავშვს და წუხს, მშობლისთვის ესეც უკვე არის აუტანელი ტანჯვა და როცა არის იშვიათი და ასეთი ძალიან სერიოზული დაავადება და როცა მშობელმა იცის, რომ წამალი არსებობს, მაგრამ მისი შეძენის საშუალება არ აქვს. აი ეს ხომ ასმაგი ტანჯვა. და ასევე იცის რაში იხარჯება ამ ქვეყნის ბიუჯეტი, ხო? მათ შორის ასიათასობით ლარები, ვთქვათ, სარესტორნო ხარჯებში, ავტომანქანების შეძენაში. მხოლოდ იმას აჩვენებს, რომ მთავრობაში მყოფი ადამიანები არ არიან. ანუ არ აქვთ ემპათია, არანაირი, არ აქვთ განვითარებული ემოციური ინტელექტი. და აი მხოლოდ იმას ცდილობენ, რომ ასიამოვნონ თავიანთ სენიორს და მოიპოვონ რაღაცა დივიდენდები მათთვის. ანუ მხოლოდ საკუთარ თავზე საუბრობენ, როგორ გამდიდრდნენ და რაღაცა კასტა მართავს ქვეყანას და ანუ სიცოცხლეც კი, ბავშვების სიცოცხლეც კი არ არის ფასეული ქართული ოცნებისთვის. იმას მიფიქრია, რომ ყველა ვინც აი ვიცი რომ ზოგიერთს შვილიც კი გარდაცვლილი ყავს, მაგრამ ეს ადამიანებიც კი არ ფიქრობენ რატომღაც, ან არ უნდა იფიქრონ, არ უნდა გაუსწორონ თვალი ამ პრობლემებს. არსებობენ რაღაცა თავიანთ რეალობაში, რომელიც ჩვენი რეალობისგან განსხვავებულია. რაღაცა გუშტში იმყოფებიან და ზოგადად არიან რეალობას მოწყვეტილი. მე არ მახსოვს რომ მენახოს, რომ რომელიმე ხელისუფალს, აი რომელიმე აი ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელს რო ესაუბროს. ხალხთან რომ გამოსულიყოს და აი გაემართოს რაღაცა საუბარი, დიალოგი. ამიტომ ვამბობ რაღაცა არ ვიცი რა დავარქვა რა. თავიანთი რეალობა აქვს რა მოკლედ. როგორ აღიქვით დღეს ცოტნე ივანიშვილის განცხადება, მან თქვა რომ მე ვგმობ ძალადობას და ჩემი აზრით ეს ყველაფერი ასე არ უნდა მომხდარიყო, განაცხადა ცოტნე ივანიშვილმა პროევროპულ საპროტესტო აქციებზე, როცა ადამიანებზე იზალადეს მათ შესახებ დაუსვეს მას შეკითხვა. აი რაღაცა თქვა, რაღაცის თქმა უნდოდა, მაგრამ რა თქვა, მე მგონი თვითონ ის ვერ მიხვდა, იმიტომ რომ უაზრო ფრაზა ასე არ უნდა მომხდარიყო რა. არ მინდოდა. ანუ იძალადეს ამ ადამიანებზე, მაგრამ ეს არ უნდა მომხდარიყო ასეო. ისევ დავუბრუნდებით იმას, რომ რეალობას მოწყვეტილი არიან. რა იცის ცოტნე ივანიშვილმა რა გასაჭირი აქვს ქვეყნის მოსახლეობას, ხო? საიდან ეცოდინება ოქროს აკვანში გაზრდილს, ცხოვრება არ აქვს ნანახი, არაფერი იცის რა, არს არის ლაღად, არხეინად ცხოვრობს და ვითომ რაღაცა თქვა ვითომ. იმიტომ რომ უნდა გამოსულიყო ალბათ, არ ვიცი. ანუ შემთხვევით წამოცდენილი სიტყვები იყო თქვენ ეს შესაძლებლობა არის უაზრო და არაფრის მთქმელი, უბრალოდ სიტყვებია. არაფერი არ თქვა ცოტნემ ამით, არაფერი აზრი არ მოიძებნება ამ ფრაზაში. მადლობა. ეს ნინო კაკულია იყო, თქვენ მას უსმენდით ბათუმის პროევროპულ საპროტესტო აქციაზე. მოდი მალხაზს გავესაუბრები ასევე ირემაძე. საღამო მშვიდობისა მალხაზ, ბოდიში გაწყვეტინებთ, მაგრამ პირდაპირ ეთერში ვართ. ამ წუთებში იმართება აქცია თბილისში, მიეცით წამალი ბავშვებს. რას ნიშნავს ხო ეს ამბავი შენთვის? შენ რა შეგიძლია გვითხრა ამაზე? როცა ამოთხოვნით ადამიანები დგანან რამდენიმე დღეა, არაერთი დღეა ქუჩაში, კანცელარიის წინ ითხოვენ შეხვედრას, მთავრობისგან პოზიცია არ ისმის. მაშინ როცა შესაძლებელია რომ იყიდონ წამლები და გადაარჩინონ ბავშვების სიცოცხლე, ამასაც კი არ აკეთებს ოცნების მთავრობა. ჩვენს ქვეყანაში ხდება ის, რომ ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენს ბავშვებს არ აქვთ ის წამალი, რომელიც ჰქონდათ აქამდე და აღარ აძლევენ, სახელმწიფო აღარ აძლევს. და ჩვენს ქვეყანას იმ ხალხს პროპაგანდით რო ავსებენ და აგინებინებენ საფრანგეთზე მაგალითად ჩვენ მოქალაქეებს ბავშვებს ესე უვლიან აი იქ ფრანგები ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენ აქ ჩვენს მოქალაქეებს არ ვაძლევთ წამალს. ანუ იმიტომ რომ უჭირს ქვეყანას და იმიტომ არ ვაძლევთ? აბა თუ არ უჭირთ, ესო მანქანები ერთი მინისტრი ამბობდა ბათუმელი ახლა ოთხი მანქანა იმიტომ მყავს რომ ელისე ბოლქვაძე ხო კულტურის მინისტრი. ფეხით ვერ დავდივართო. ხო, ფეხით ვერ დავდივარო და ისე აი წარმოვიდგინე ევროპაში პრემიერები ყველა დადის ველოსიპედით და იმით და კი, ან ფეხით ან ველოსიპედით ან საზოგადოებრივი ტრანსპორტით. გასაგებია იქ სხვანაირი შეგნება, აღქმა სხვანაირია და ჩვენ აქეთა მხარეს ამათი აღქმა ესეთი გავიგეთ, მაგრამ მოდით არა, რატომ უნდა გავიგო ამ შო? ელისე ბოლქვაძე მით უმეტეს ეგ ძალიან კარგად იცის როგორი აღქმაა ევროპაში 25 წელი საფრანგეთში ვიყავიო. მაგრამ ეხა ამას დაგვამადლა აქ მისი ამას პრინციპულად ეუბნება რომ ჩვენ გავღიზიანდეთ და დანარჩენი საზოგადოება უკვე ჩააქნევინეს ხელი და ჩვენ გვაღიზიანებთ თითქოს ამით რომ თვითონ მანქანებით დადის და ჩვენ დავდივართ ველოსიპედებით. ჩვენ კი არ ვღიზიანდებით. ხალხი გაღიზიანებულია ამის და აი ბავშვებზეა ლაპარაკი დღეს რა ვნახე ის ჩაწერილი, აი გული არ უნდა ქონდეს ადამიანს რომ ნახო ბავშვები როგორ ითხოვენ აი ამ წამალს. რაც არ უნდა პიარი იყოს, რაც არ უნდა ესეც ის არის ნაციონალებს რო ეძახიან და რაღაცა გიჟობებს რო არქმევენ ყველას რო ნაციონალები შეაქრეს და შეფუთეს, ეს ბავშვებიც ნაციონალები არიან, ამათი მშობლებიც. ეს არის სრულიად სიგიჟეში ვართ და ყველა ხვდება, ყველა ეხა შეიძლება იმიტომ რომ ეხა ეს ამათ ბავშვები რო დავაფინანსოთ და პროტესტი რო გამოთქვეს, ეხა ეს პოლიტიკურად შეიძლება მერე ვიღაცა გამოვა და ვიღაცას ეს მოწოდება იქნება იმის, რომ და შეიძლება ისე ჩუმად უნდა და რაღაც გაურკვევლობაში არიან შესაძლებელია, მაგრამ რაზე უკვე ხალხი გამოდის. აგერ ბათუმში ადამიანებს ყველაფერი ბანკები აქვს ჩადებული რაღაცები, შარშან მაშინ უთხარი 1 2 წელი 3 წლის ადრე რომ კონცეფცია გვიდევს და აღარ შეიძინოთ ეს მოპედები და ისინი რო აქვთ ხალხს და მშიერი დატოვეს ხალხი, იმათ შვილები ყავთ. ანუ უნდათ რა და გამოვიდა და მოაწყვეს აქცია, კი. ხო, გამოვა აქციას მოაწვეს ისი იცის რომ ხმამაღლა რო დაიყვიროს დაიჭერენ და რო დაიჭერენ უფრო უარესად დასჭება მისი შვილი. პროტესტი გამოთქვა იმ კაცმა, წარმოიდგინე რომელ პერიოდში, როცა იცის რომ დაიჭერენ თან ტროტუარზე რომ მოუნდეს პოლიციას, ჩვეულებრივ. სრულიად სიგიჟეში ვართ. მე მაგალითად გუშინ. ნუ ველოსიპედებით თურმე ვინც დადის, თურმე წამალს დებენ რა და პოლიციელმა გამაჩერა, ველოსიპედით მივდი, მე ველოსიპედით ვმოძრაობ, აბა მანქანით რას გაივლება თურმე და გამაჩერა, ნუ იქ მიცნუე ერთმა, მაგრამ მაინც გადაამოწმეს და ანუ 90-იანებში ვარ. ანუ იქ გვაქვს რომ შეიძლება რაღაცა ნარკოტიკულ ამბავში იყო მე კანონში მიდევს ეს რომ გახსნა ჩახედა, ესე კანონიერად ჩახედა და ანუ ამ ანუ ჩხრეკა ჩაგიტარეს ფაქტობრივად, ხო, რასაც სასამართლოს მე ვუთხარი ეხლა შენ ეხლა 90 შენ ახლა ახალგაზრდა ხარ მე ვუთხარი ახლა ჩემ მართლაც ახალგაზრდა ბიჭები იყო და ნუ აი რაც დაავალებენ იმათაც ხელფასი და ეს არის სრული კოშმარი 90-იანებში. ვგმობთ ძალადობასო, დღეს ცოტნე ივანიშვილი ამბობდა, ბიძინა ივანიშვილის შვილი, ოლიგარქის და არაფორმალური მართველის. რას ნიშნავს და როგორ გაიგებთ, როგორ აღიქვით თქვენ ცოტნე ივანიშვილის ახალგაზრდებში ცოტა მეტად უფრო არ არის ეს სისხლის დალევა და ადამიანების შეჭრა ეს ახალგაზრდებში და თუ გმობს, მაშინ თავის მამას თან უკვე ექნება რაღაც ხო საუბარიც ექნება როგორც ტელევიზიით რო განაცხადებს და ეს ვინც არიან მოძალადეები რომ ჩვენ ვაფრთხილებდით რომ არ იძალადო თორე მოვა დრო აუცილებლად პასუხს აგებთ და საიდან აგებენ ჯერ ნახე ვისით აგებენ პასუხს. და ალბათ მოთხოვს ყველას პასუხს და ვნახოთ. ნახოთ ხო გამოსწორების გზაზე დგანან ეხლა ბულვარი გაწმინდეს რაღაც და ხალხი კმაყოფილია ბევრი რომ რეალურად რა ხდება რასთან გვაქვს საქმე თქვენ? რა ვიცი ვინმეს უნახია რა ვიცი აბა ხო ანუ ნახოთ დაიჭირეს კი ბატონო ბევრი დაიჭირენ და ზუსტად მოუბრუნდებათ მათ ვინც ამ ყველაფერს ჩადიოდა. ვინც ნუ ეხლა იქ პოლიტიკურად ეხლა ზემოდან რა თქმა უნდა გააფრთხილეს რომ შენ თუ ამ გზას გააგრძელებ ხალხის სისხლის ცმას, ავტობუსებში ცემას, აი მარშრუტებში რო ყრიდნენ და აქციებზე ლეწავდნენ და ამას თუ გააგრძელებ, რა თქმა უნდა მიიღებ შესაბამის პასუხს. ამ შესაბამის პასუხისთვის რა თქმა უნდა აგებინოს ეხლა პასუხი იმ ადამიანებს, რომლებმაც დააშავეს. და შემდეგ უკვე არჩევნები ჩატარდება, შერიგება როგორ მოხდება თუ რა მოხდება, ეს უკვე საზოგადოება, ხალხი გადაწყვიტავს ამ ყველაფერს. დღეს არავინ ლიდერი არ არის, კი ხედავთ, ყველას თავისი პარტიები აქვს, ხალხი საერთოდ პარტიები საერთოდ არ აინტერესებს და ქუჩაში დგანან უკვე 500 დღეა ვდგევართ ყველა რეგიონში და თბილისშიც. თავისუფლება რეჟიმის ტყვევს პირველ რიგში და შემდეგ შერიგება და რაღაცები მერე ილაპარაკება. ადამიანები ციხეში, ახალგაზრდა ბავშვები ციხეში სწავლობენ და უნივერსიტეტში ყველაზე მაღალ ქულებზე ამთავრებენ. აგერ აჭარელი ცეცხლაძე რო ავიღოთ. ზვიად ცეცხლაძე, ხო? ბათუმელი სტუდენტი, რომელიც ციხეში უნდა იჯდეს, იმიტომ რომ ტყლეცა ყურის ძირში დგებუაძეს და ყველა მთელი ყველა ქართველი თვითონ ოცნების, რა ვიცი, დეპუტატებიც ამბობენ რომ უნდა ღირსი იყო ეს კაცი. ანუ ან ნელ-ნელ ხოშტარი რომელსაც გააკეთა წარწერა დატოვა კახი კალაძის ბანერზე და ამის გამო ეხა პატიმრობაში. ის არის და ასე ლანძღინებენ და ამ ლანძღვაში და სიძულვილში იშოვეს მილიონები და ჩვენ ხალხი გარბის ქვეყნიდან და თვითონ გამოვიდა პრემიერი და თქვა რომ გვაქვს დემოგრაფიული პრობლემა. დემოგრაფიული პრობლემა ნიშნავს რომ ადამიანი აღარ არა თუ პრობლემა, კატასტროფა და ეს თვითონ ირაკლი კობახიძემაც აღნიშნა რომ ეს არის დემოგრაფიული ხელის ჩაქრევა არ შველეს არაფერს. წინ უსწრებს ფაქტია გარდაცვალების მაჩვენებელი შობადობის მაჩვენებლებს. მაგრამ კობახიძე ამბობს რომ ეს უკავშირდება არა იმას რომ ქვეყანაში სოციალური პრობლემებია და ეკონომიკურად ჩვენ გვიჭირს. არამედ ჩვენი მსოფლმხედველობა შეიცვალა. ანუ აქ ესეც მიაბა რაღაცა დასავლეთის პროპაგანდას. ხო, მრავალშვილიანობა ქართველს არ უნდა. ხო, მრავალშვილიანობა არ უნდა, ყველა ქართველს ან არ უნდათ შვილების გაჩენა ქართველებს და ამიტომაც რა ეს გაჭირვების გამო კი არ ხდებაო. ეს ზღაპარი უკვე გამოვლილი გვაქვს ჩვენ ძველ თაობას, ახალ და შუალედ თაობას და ახალ თაობას რაღაცებს აჯერებს. აუცილებლად ყველაფერი შეიცვლება, ყველაფერი კარგად იქნება და ფარხმალს ვინც ყრის, ის უფრო ცუდ დღეში აღმოჩნდება და ყველამ შევეცადოთ, რომ ჯერჯერობით ვიბრძოლოთ ბოლომდე და ყველაფერი კარგად იქნება. მოტივაცია არ დავკარგოთ და არ ვიცი. ჩვენს თავთან მართალი ვიყოთ. დიდი მადლობა, ეს მალხაზ ირემაძე იყო. ბათუმის პროევროპული აქციების ერთ-ერთი აქტიური მონაწილე, თქვენ მას უსმენდით ჩვენს პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ბათუმში ვართ საკონსტიტუციო სასამართლოსთან აჭარის მთავრობის ადმინისტრაციული შენობის წინ. თქვენ ეს მოქალაქეები, მოდი კიდევ ერთ მონაწილეს გავესაუბრები. საღამო მშვიდობისა, გოჩა, მოდი თქვენ გაგესაუბრებთ პირველ რიგში. საინტერესოა აი შალვა პაპუაშვილის დღევანდელი შეფასება, ოცნების პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ კოშმარი ყოფილაო ბრიტანეთის სამართლებრივი სისტემაო, ხო? იმიტომ რომ იყო რა. ხო, იქ BBC-ს უჩივლეს, იმიტომ რომ მათ ქონდათ ფილმი, ჟურნალისტური გამოძიება თბილისში ქიმიური იარაღის გამოყენებაზე, საუბარია პროევროპულ საპროტესტო აქციაზე და იქ აკრძალული ნივთიერების გამოყენებაზე, რაზეც არის საუბარი BBC-ს ფილმში. უჩივლეს BBC-ს, თუმცა მეორე ინსტანციის სასამართლოშიც კი წააგო საქმე ოცნებამ. დიახ და პლუს ამას იქ ერთი ძალიან საინტერესო გზა იყო სტრასბურგამდეც მივალთო და პრაქტიკულად ეს მისი მხრიდან იყო. მაშინ წინ, ვთქვათ, აკრიტიკებდა, ლანძღავდა ევროპელებს, აღიარებს ევროპულ სამართალს და ის სადღაც გულის სიღრმეში მაინც დარწმუნებულია, სიმართლე თქვა, რომ სტრასბურგშიო გავაჟღერებთ ჩვენს. თუმცა ჩვენ ევროპაგის სტანდარტები ბევრჯერ გვინახავს, ხო, ოცნებაც გვინდა ვთქვათ, იგივე სადგიგოვი ჟურნალისტი, რომელიც ჩააბარეს აზერბაიჯანს და ამის უფლება მათ არ ქონდათ, იმიტომ რომ არსებობდა ევროსასამართლოს გადაწყვეტილება ზუსტად სადგიგოვის შესახებ. აი ნახეთ, როგორი სასტიკი რეალობის წინაშე ვდგევართ ჩვენ, გველაპარაკება ის პარლამენტის თავმჯდომარე, რომელმაც გუშინ წინ, ესე რომ ვთქვათ, საკუთარ მოქალაქეებს დაუპირისპირა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, მათ სავარაუდო დიდი ალბათობით, რაზეც ეს ფილმშიც არის გადაღებული, საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ გამოიყენა მომწამლავი ნივთიერებები და დღეს დაახლოებით 100 ბავშვის მშობელი გამოდის და იგივე მთავრობას ემუდარება, რომ გადაურჩინონ შვილი და ისინი პოულობენ ამ ხელყუმბარების მომწამლავი რაღაც აირების ფინანსურ რესურსს, არ იშურებენ ათასობით თავისი მოქალაქის წინააღმდეგ, მაგრამ მათ არ გააჩნიათ ფინანსური რესურსი, რომ გადაარჩინონ 100 ბავშვის სიცოცხლე. ეს რა არის ეს, რას დაგვაქვს საქმე? ბავშვების სიცოცხლეც კი არ არის ფასეული ოცნებისთვის? აი, სამწუხაროდ და საუბედუროდ ისინი დიდი ხანია გასული არიან კონსტიტუციური ჩარჩოებისგან, მათთვის უკვე აი ეს მაკიაველის მე-14 მე-15 საუკუნის პოლიტიკა არის მისაღები და ის ყველასთვის ცნობილი ფრაზა, რომ მიზანი ამართლებს ყოველგვარ საშუალებას, ისინი ცდილობენ, რომ ყველაფერში საიდანაც შეიძლება სარგებელი მიიღონ, მიდიან ამაზე და იღებენ სარგებელს და ისინი იყენებენ ყველა ხერხს და მეთოდს, რომ შეინარჩუნონ საკუთარი ძალაუფლება. და ამისთვის ყველაფერი, აი ცუდ ბრჭყალებში ვიტყვი, ყველაფერი მოსულა. ეს არის ბატონო პაპუაშვილი ძალიან ხშირად საკუთარი განცხადებებით საკუთარ თავს და პოზიციას ეწინააღმდეგება. როგორ შეიძლება ერთის მხრივ თქვა, რომ ვთქვათ, ევროპაში არ არსებობს სამართალი, იქ არის ბიუროკრატია, ეს ლიდერები ესეთი ცუდი არიან და მეორე წუთში თქვა, რომ ჩვენ მოვამზადებთ სარჩელს და სტრასბურგამდეც კი ჩავალთ, ხო, ეს ფაქტი მე ან ბრიუსელი მიაქანებს ევროკავშირს საბჭოთა კავშირისკენ, ევროპას საბჭოთა კავშირისკენ. როგორ შეიძლება ეხლა რომ გამეღიმა, როდესაც ნახე ეს ქარდის სახით არის, რომ თურმე ჩვენ არ გვინდა დაბრუნება საბჭოთა კავშირში რა. ხო. ეს აი თუ კი მას ჯერა რომ შეიძლება რამდენიმე ათეული ქართული ოცნების მხარდამჭერი დაარწმუნოს ამაში, მაგრამ იქ რომ განათლება უმაღლეს დონეზეა, ადამიანი რეალურად არის უმთავრესი ღიმებულება, ჯანდაცვა, სოციალური უზრუნველყოფა, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება. იქ აი იმ საბჭოთა კავშირში მოქალაქეებს ტროტუარზე დგომის გამო არ იჭერენ, არ აკავებენ, არ ცემენ, არ წამლავენ და არ ვიცი, ჯოჯოხეთი ტრიალებს რეალურად საქართველოში. არ ვიცი, გუშინ და გუშინ წინ ვინმესთვის რომ გვეთქვა, რომ აი ხვალ ესეთი რაღაცები მოხდება საქართველოში, ეს იტყოდნენ რომ არ არსებობს, აბსურდია, თუმცა დღეს ადამიანები ქუჩაში დგარან და საკუთარი შვილების სიცოცხლის გადარჩენისთვის იბრძვიან. აი ეს ადამიანები დღეს ქუჩაში დგანან იმისთვის, რომ ხელისუფლებას თხოვენ გაანთავისუფლოს მათი უდანაშაულო შვილები და ამ მშობლებს აჯარიმებენ, მაგრამ აი წარმოუდგენელი. ვგმობთო ძალადობასო დღეს ამბობდა ცოტნე ივანიშვილი, ხო, ბიძინა ივანიშვილის შვილი ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის შეკრებაზე. რა გზავნილი იყო ეს თქვენ როგორ აღიქვით და რატომ ეს არის რასთან ქონდა საქმე, თქვენ როგორ აღიქვით? აი ქართული ოცნების გარკვეული ნაწილი აცნობიერებს რეალურად რა მოხდა, უკვე სიტუაცია შესულია ციხში. ბატონი კობახიძის პოლიტიკამ ამოწურა უკვე ამ ძალადობამ, ძალმომრეობამ და დღეს პრაქტიკულად ბატონმა ივანიშვილმა ანუ დაინახეს, რომ ძალადობის რესურსი ამოიწურა ქვეყანაში, თქვენ ფიქრობთ? რაც უფრო მეტ ადამიანს დააკავებენ, მით უფრო ეს პროცესი არ გაჩერდება. 500 დღეზე მეტია ადამიანები ქუჩაში დგან და მშვიდობიანი აქციის პირობებში ითხოვენ სამართალს, სიმართლეს, ობიექტურობას მშვიდობიან ნორმალურ ცხოვრების პირობებში. მე ვფიქრობ, რომ საკუთარი ოჯახის წევრი ცოტნეს სახით. საჯარო განცხადება გააკეთა, ეს არის მოწოდება ხელისუფლებას. ანუ ეს რეალურად ივანიშვილის გზავნილია? მე მიმაჩნია, რომ ეს არის მისი პოზიცია და ამით გზავნილი გაუგზავნა თავის თავად ხელისუფლებას, რომ შეცვალოს მიდგომა. მაგრამ ხელისუფლებას ძალიან მარტივად ეტყვის, ხო, ივანიშვილი პრაქტიკულად თვითონ მართავს და ეს იქნება ძალიან ბევრ ასპექტით ჩანს, რომ არაფორმალური მართველია. მაგრამ მან ჩათვალა საჭიროდ, რომ ეს უნდა გაეჟღერებინა, ეს უნდა მოესმინა საზოგადოებას. რომ აი სამომავლოდ აუცილებლად ითქმება, რომ აი ეს ბატონი კობახიძე, რომელსაც ჩააბარა და ანდო სამთავრობო გუნდი, მან ვერ გაართვა თავი, ესე ჩემი აზრია. ანუ კობახიძის ჩამოშორებას ცდილობს ივანიშვილი თქვენ განცხადება ჩემთვის, აი მართალ ვბრძანებთ, არის წინსწრები იმისთვის, რომ ბატონი კობახიძის პოლიტიკური კარიერა უკვე ზენიტშია და მიდის. ანუ შეამზადა მათ შორის ოცნების მხარდამჭერები, რომ აი ამიტომ უშვებ კობახიძეს, ამიტომ წავა კობახიძე. ოჯახის წევრი ზამბახიშვილის მიერ მის გმობ ძალადობას. ეს ყველასთვის, საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის და მათ შორის ქართული ოცნების მხარდამჭერებისთვისაც არის განაცხადი, რომ უნდა შეიცვალოს მიდგომა. მე ასე გავიგე ბატონო ჯანო. და ეს რა ეტაპი შეიძლება იყოს? ვთქვათ რა, საითკენ მიდის იგივე ქართული ოცნება, რა არჩევანს? ერთი წუთი ბოლომდე მოწმე ვიქნებ და ვიტყვი, რომ ახლო მომავალში ისინი შეიძლება საერთოდ გაემიჯნონ ბატონი კობახიძის პოლიტიკას და საერთოდ მის გუნდს და სამომავლოდ, როდესაც რაღაც ადრე თუ გვიან ხომ დაესვება ამას წერტილი, იტყვიან, რომ ჩვენ ვემიზნებოდით და რამის ფაქტად არის ეს განცხადება. ნუ მაგრამ იქვე კადრებში მედიის წარმომადგენლები აჩვენებდნენ, რომ ის ადამიანები, რომლებიც ძალადობდნენ მოქალაქეებზე, ახალგაზრდებზე და დაფიქსირებულია საჯაროდ და არსებობს ამის კადრები, იმ დარბაზში იმყოფებოდნენ. თუმცა უნდა დავაკვირდეთ და იმედი გავიტოვოთ, რომ რეალურად დასრულდება ეს ქაოსი და კოშმარი საქართველოში. მადლობა, ეს გოჩა მელაძე იყო, თქვენ მას უსმენდით ჩვენს პირდაპირ ეთერში. როგორც ხედავთ, მოქალაქეები ისევ ქუჩაში არიან. ისევ უცვლელია მოთხოვნა პირველ რიგში თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს, თავისუფლება პოლიტიკურ პატიმრებს. ასე უცვლელი მოთხოვნა 2024 წლის 28 ნოემბრიდან დღემდე ხელახლა არჩევნების ჩატარება დემოკრატიულ და სამართლიან გარემოში. მე შეგახსენებთ, რომ ეს აქციები დაიწყო 2024 წლის 28 ნოემბერს, უკვე 500 დღეზე მეტია გრძელდება ეს პროტესტი, როგორც ბათუმში, ისე თბილისში და არაერთ ქალაქში. და ეს საპროტესტო აქციები დაიწყო მას აქეთ, რაც პრემიერმა ირაკლი კობახიძემ პრაქტიკულად განაცხადა ევროინტეგრაციის კურსის შეჩერების შესახებ. მან თქვა, რომ 2028 წლამდე ჩერდება ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები. ეს განცხადება აღმოჩნდა სწორედ კრიტიკულად მიუღებელი საზოგადოებისთვის საქართველოში. მას შემდეგ მოქალაქეები არიან უწყვეტ საპროტესტო აქციაზე და ამბობენ, რომ ეს პროტესტი არ შეწყდება, რადგანაც ქართულმა ოცნებამ დააყენა ქვეყანა ყველაზე დიდი საფრთხის წინაშე, რის წინაშეც შეიძლება დადგეს, ანუ თავისუფლების დაკარგვა და სახელმწიფოებრიობის დაკარგვა, რადგანაც ქართულმა ოცნებამ დატოვა და ცდილობს, რომ დატოვოს ეს ქვეყანა მარტო აგრესორი რუსეთის პირისპირ, იღებს რუსულ კანონებს და რეპრესიებით რუსული მოდელით იცდილობს, რომ საბოლოოდ გაანადგუროს დემოკრატია ქვეყანაში. ასეთ იყო დღეს ბათუმის პროევროპული საპროტესტო აქციის მონაწილეების გზავნილები ბოლო პოლიტიკურ ამბებთან დაკავშირებით. ეს ბათუმელების პირდაპირი ჩართვა იყო. ეს ვიდეო ჩვენს ვებგვერდებს ბათუმელები ჯი და ნეტგაზეთი ჯი, რომ მიიღოთ განახლებული და სანადო ინფორმაცია. მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენი მაგრამ ეს პოლიტიკური.